ერთი შეკითხვა, როგორ უნდა მივაღწიოთ ხო თავისუფალ სასამართლოს? ქართული ოცნება ადგა, დათვალა, რამდენი ადამიანი სჭირდება მას არჩევნების მოსაგებად და რამდენი სჭირდება ზემოდან გასაყალბებლად. და გეუბნებათ, აი ეს არის რაც მე მოვხაზე, ამის იქით არ მაინტერესებს. და მე არ წამოვალ თქვენთან არანაირ მოლაპარაკებაზე, რამდენჯერაც წამოვიდა გადაგაგდოთ, რა მეთოდი? აი, მაშინ მაგავდი მივიდეთ. ხო, მაინტერესებს, როგორ მივა? სხვა მეთოდია. ხო, მე არა მაქვს მოწესრიგებული ენა. მე რასაც ფიქრობ, იმას ვამბობ. თქვით. მე პოლიტიკაში არ უნდა ვიყო. აი, მაგალითად ჰიპოკრატეს ასეთი სიტყვები აქვს ნათქვამი. რასაც წამალი ვერ უშველის, უშველის დანა. რასაც დანა ვერ უშველის, ხომ შეიძლება დანამაც ვერ უშველოს, უშველის ცეცხლი. რა უქნათ ახლა, აკვანი კი არ ვურწემე ბიძინა ივანიშვილს. ჩვენ ვამბობთ, რომ მორიგება, დარიგება, მოლაპარაკება, სამოქალაქო შეთანხმება, რაც თქვენ დაარქვით, საჭირო ამ ქვეყნისთვის, ჩემთვის კი არ არის საჭირო, ვახოსთვის კი არ არის. აი ახლა რაც თქვით მითუმეტეს, ანუ ჩვენ ხო ვამბობთ, რომ დანა, ცეცხლი არ გვინდა. დააგვირდით რა ხდება. 2003 წლის ნოემბერი, ის დღეები მახსოვს ძალიან ნებისმიერ დღეს. დღეს 88 წლიდან მოყოლებული პოლიტიკაში რა ხდებოდა საქართველოში, 24 საათს მოგიყვები, ტომებს დავწერ. 2003 წლის 2 ნოემბერია, ჩატარდა საპარლამენტო არჩევნები. ერთმა პარტიამ ამდენი ხმა მიიღო, მეორე პარტიამ ამდენი ხმა მიიღო, მესამე პარტიამ ამდენი ხმა მიიღო და მიშა სააკაშვილი მიდის შევარდაძეს და ემუდარება, რომ ბატონო ედუარდ, საქართველოს პრეზიდენტო, ჩემო ძვირფასო ედუარდ, ეს შედეგები რა თქვენ ცესკოში დაწერეთ, არ არის სამართლიანი, იმიტომ რომ მოქალაქეებმა ხმები გაანაწილეს სხვანაირად, შეჯდა უარზე და მივიღეთ რა? 2003 წლის 23 ნოემბერი, არ მივიღეთ, ასე არის, ხო? ხომ მივიღეთ? 2012 წლის 1 ოქტომბერს, საღამოს 8 საათსა და 05 წუთზე, ამას ხშირად ვამბობ, ექსკლუზივია 05 წუთი. საღამოს 8 საათსა და 05 წუთზე საქართველოს მესამე პრეზიდენტი, სისხლიანი მესამე პრეზიდენტი და ტერორისტი და რა ქვია კიდევ, დიქტატორი მიხეილ სააკაშვილი გამოვიდა და თქვა: მე დავმარცხდი, წარმატებებს უსურვებ გამარჯვებას. დემოკრატია მუშაობს. რა არის აქ ცუდი? ისე მინდა რომ იყოს ახლა, მაგრამ რახან ეს არ გეთდება. გეუბნებით რომ დავილაპარაკოთ, მოვილაპარაკოთ და ისეთი ჩამკეტი მექანიზმები შევქმნათ, რომ მინიმუმზე დავიდეთ. სუსტის პოზიციიდან ლაპარაკში ხوار ჩაგეთ. იცით, ამაზე ძალიან კარგად შეიძლება და ააგებს კიდეც უკვე ნელ-ნელა ვხედავთ ქართული ოცნება, რომ მე ესე იგი ვერ მიგებს ოპოზიცია და ახლა მეხვეწება რომ შევურიგდე, აი ეს იქნება მათი პროპაგანდა დაუსრულებლად მომდევნო პერიოდის განმავლობაში. იცით რა მიგოსიფარ ამ ხალხს, ვისაც შეიძლება უნდა. ხო, ერთი წერო აჩვენე, შეიძლება რომ ამ ხალხს ეუბნება რომ დავამთავრე ერთი წუთი. ანუ ხელს გადაგიგირხავ, ვიძალადებ. იცი რა მიიღოთ ქართულებს არჩევნებში, ქართულებში. გაყალბებით ხელების გრეხით, ციცოდეიდებით, მიჭმით, მოჭმით, ფულის დარიგებით, კარუსელით, მოსხიდვით, გადაბირებით, ახალგაზრდა ბავშვი გააფუჭეს. გააფუჭეს, ის ბავშვი არ იყო დაბადებული გაფუჭებისთვის, გააფუჭეს, ის თქვენი წევრი რო იყო ბათუმის საგრებულოში, ის ბავშვი გააფუჭეს, გაფუჭებული არ იყო, ის ბავშვი კარგი ბავშვია, დღესაც შემიძლია ვთქვა, ნუ აიძულეს რო გაფუჭებულიყო. ნუ გზარ ფუტკარაძე, სიკვდილი არ უნდოდა, მას სიცოცხლე უნდოდა მაჟორიტარული წესით, მოიგო იმ კაცმა 20000 ამურჩეველი ცხოვრობს იმ გეოგრაფიაში. ეს არ არის პატარა არჩევანი. ხო, დმანისის ახსენა ლევანმა, ესა ძალიან კაფეო მაგალითი. თავისით გაიპარა და დაიმალა, არ გააპარეს და შეთავაზ გააფუჭეს ის კაცი, აფუჭებს. იცი რამდენი ხმა მიიღო თვითმართველების არჩევნებში ქართულ მოცდამ? 730000 ხმა და დღეს აბსოლუტურ ხელისუფლებაშია. და იცი რამდენი ხმა მიიღო 2012 წლის 1 ოქტომბერს ნაციონალურ მოძრაობამ? 800 მეტი ხმა და ხელისუფლება დაკარგა. ნახე რა ახლა დისპროპორცია, 100000 ხმით უგებს დამარცხებული გამარჯვებულს. გესმით რა ხდება? ამიტომ ჰიპოკრატე, არ უშველის წამალი, უშველის დანა, არ უშველის დანა, უშველის ცეცხლი. ივანიშვილმა უნდა გადაწყვიტოს ეს საქმე.